Irakli Kolbay, nekromantikuli frayere bir singer. Men tells, brings, gives the audio çemi moçi tüm duvarı çalışı çalkalı isini amden perpsa da nakhirkşi amden oriyan kriv narec nerçkşi. Sad cagi kitxav, sad ayık udak edilip sromlep sa cagret ve vet uzebodit memudare bavşobis natsreci sikute ebit. Ყველა ეს უგულებელ ყოფილი ფრთა, ლექსის წეროქცეული ჩამორჩენილი იყო თუ მომდევნო, ფრთა გაკრა და წავიდა, რადგან ყოველთვის გრძნობდი იყო მოქალაქე არის უწყვეტი სავალდებულო საფრთხე და მუქრა, რადგან დავიბადეთ შენ და მე უკვე მთლიანად მოცულ სამყაროში. Მე ყველაფერს ვისურვებ, რაც კი სამყაროს წესრიგს სამოაყირავებს. აჩუ მათი სიმყოფე ხოლო იდეალიზაციას. ჩეპე. ხოლო იდეალიზაციას თავისი ნაკლი ყოველთვის აქვს. შეიძლება სწორედ იმ ხრივ, რომ კატა მოგაჭამს ოთახში თავს, გულისხმობ პეპლით, პეპელას მეწამლეთ უთხარით, ისე ქნანარ გამა სანტვერო. მე კანკარაზე ასე ნაგები ვარ, გახარება და საიდუმლო ვარ უჩინარი და ცრუთხილული, თუ კი მიხილო იცოდება რა ანტიფონი და მიყიდე ერთი მუჭა ღვიძლის ხავსები ჩვენს მცენარეულ ყასაბთან. სამალიერი